მოგესალმებით მეგობრებო, მე დღეს გადავიღებ eFootball-ს. ვიცი დიდი ხანია არ დავბრუნებულა არხზე და ვიცი ის არხიც აღარა მაქვს 300 გამომწერიანი, მაგრამ ახლა მე თავიდან მინდა ავაგროვო 300 გამომწერი და ვიწყებ. გადავიღებ სულ eFootball-ის ვიდეოებს. eFootball-ის ვიდეოებს. მოკლედ გადახედავთ ახლა ჩემ გუნდს. აი ასეთი გუნდი მაქვს. და რა ვიცი რა, იმედია კარგი გუნდია. ეს ასე გავაძლიერებ ახლა, არა, 363,000 მჭირდება. როცა დავიწყებ ფეხბურთს, შემოგიერთდებით. გადააზიარეთ, რადგან ბევრმა ადამიანმა ნახოს. აჰა, ვეთამაშები მადრიდს. როგორი გუნდი ყავს არ ვიცი. ობა. ჩემზე კარგი გუნდი ყავს კი. 126-იანი ყავს და მე 113-იანი. ტაკ. შევუტიე უკვე და აქ უკვე როცა შევუტიე პაჩო არის, მიტევენ. აქ უკვე მიტევენ. ასე, ჯუდ ბელინგემს მივცეთ პასი, შევჩენკო, შევჩენკო გაუგება დროგბას, დროგბამ გადაუგდო შევჩენკოს, მაგრამ არ გამოუგდო პასი და ძალიან კარგი გარეთი. დუე. უკვე აუტზე ვართ, მივცეთ პასი. არასწორი პასი მიმეცი, მაგრამ მაინც ავართმევ. გავურბავ კილიან მბაპეს, კილიან მბაპე შევჩენკოს. შევჩენკო ვეღარ მიუსწრო ბურთს და არის მოწინააღმდეგეს ბურთი. გაათამაშებს ახლა მეკარე. ათამაშებს უკვე. ტაკ, გაათამაშა. დუე. რა პასი მიდიოდა, მაგრამ მეკარე გამოვიდა თორე ვასწრებდი. პაჩო. სტევენ გარდენი აქ ძალიან კარგი იყო დუე. ისევ. ესეც ასე. პაჩო. შევჩენკო დუე. რა შემთხვევა ქონდა? კუთხურზე გადავიდა, პროსტო ეს მომენტი ვეღარ გადავიღე უცებ. სიმეონე. აქ რა ცუდად ითამაშა სიმეონე, თუ ვიღაცა რო ქვია. ბელინგემ. ბელინგემი! რა გოლი მიდიოდა? ნახეთ რა დაარტყა, მაგრამ ვინ გაცდის ახლა აქა პაჩო. აწოდებს პაჩო. დროგბა არა. მოიშორეს ბურთი. ჯერჯერობით 0-0-ია. აქ ძალიან დიდი ცუდი შემთხვევა და გვიტევენ, მაგრამ პაჩოს ვერავინ ვერ გაცდები. დუე. აქ ძალიან ცუდად ითამაშა დუემ. პაჩო ისევ. და 1-0-ს ვაგებთ. ძალიან ცუდი. სამწუხაროდ გაგვიტანეს გოლი. მაგრამ არა უშავს, ჩვენც გავიტანთ ახლა მალე. ანდრი შევჩენკო. გარადი. მბაპე. ერთი წუთი დაამატა მწვრთნელმა. აქ კიდევ გვიტევენ. პაჩო რა კარგად თამაშობს სუფთად. და დასრულდა პირველი ტაიმი. ასე ცუდად ჩატარდა პირველი ტაიმი, მაგრამ არა უშავს, 1-0-ს ვაგებთ, მაგრამ არა უშავს ესეც. გავიტანთ ალბათ ორ გოლს და ქამბექი გავაკეთებთ. კარგი, ტაკ, შევჩენკო. ტორესი, ბელინგემი. აქ გარდენმა კარგად ითამაშა, მაგრამ პასი ვერ გააკეთა ძალიან კარგი, რადგან არ იყო მობრუნებული. გვიტევენ დარტყმა და 2-0-ს ვაგებთ. სამწუხაროდ 2-0-ს ვაგებთ და შეიძლება ეს ხელიც წავაგოთ. აუცილებლად ქამბექი უნდა გავაკეთოთ.. დაწერეთ კომენტარებში შემდეგი ვის ვეთამაშო, ანუ ჩამიგდეთ თქვენი გუნდი, შევაფასებ მე და თქვენი სახელი და დაგიმატებთ. და გეთამაშებთ. აქ უკვე დროგბასთან არ მივიდა პასი. ასე. შევჩენკო და 1-2! რა გოლი! ძალიან კარგი გოლი შევჩენკომ გაიტანა, გახსნა ანგარიში შევჩენკომ. გოლის ავტორი კი არის ანდრი შევჩენკო. მშვენიერი, გენიალური გადასარევი. და აქ გვიტევენ. არა, კარგი მოძრაობა, არა! რა პასი მიდიოდა, არა და აქ უკვე გვიტევენ. აქ უკვე გვიტევენ და ძალიან ცუდი. მოიშორე ბურთი. კარგი. კარგია. ლიონელ მესი. წადი არა. კარგია ამ შემთხვევაში. მაგრამ პასის ვერ აკეთებენ. დროგბა აქ ამ შემთხვევაში რა კარგი იყო დროგბა. გაუგრა პასი ანდრი შევჩენკო ისევ ანდრი შევჩენკო. 2-2. ისევ ანდრეი შევჩენკო. 70 წუთზე. გაუკეთეს დარტყმა და 3-2. ძალიან კარგი პასი გაუკეთეს ამას შეხედეთ. 3-2-ს ვაგებთ სამწუხაროდ. უნდა გავიტანოთ ორი გოლი, რადგან დავუქამბექოთ. და 3-3. რა გოლი ამას შეხედეთ, რა კარგად წაიყვანა მესიმ აქ, მაგრამ არ გაცდის არას არავინ რა, რა არ გადავიღე რა. გავიტანე ლეონარდო ტორესით მე 77 წუთზე. ახლა ქამბექი უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. ჰარი კეინმა ფერნანდეს გაუგრა, ფერნანდესმა კილიან მბაპეს, კილიან მბაპემ ლეონარდო ტორეს და აფსაიდი. მე მეგონა დუე იყო იქ რა. შეცვალეს სამწუხაროდ დუე ყოფილიყო ძალიან კარგი იქნებოდა. კარგი. ლეონარდო ტოსარდი უფრო სწორედ რა ტორესი ამოვიჩემე კუბო. დარტყმა და ეს რა გააკეთა? ეს რა გააკეთა? დროგბამ ეს რა გააკეთა ბიჭო? სად დაარტყა დროგბამ ბიჭო ეს რა გააკეთა? აუ, ეს უეჭველი უნდა შევცვალო ჩემიგა. რა შანსი მქონდა ბიჭო? მაგრამ რა გააკეთა დროგბას აღარ მივცემ ფასს ალბათ. ეს რა გააკეთა დროგბამ ბიჭო? კუბო. ჰარი კეინი და სამწუხაროდ 3-3 არის. ჯერჯერობით. უნდა გავიტანოთ აუცილებლად. რას აკეთებს დროგბა დღეს, რას აკეთებს? კარგად ვერ თამაშობს და აქ გვიტევენ. ძალიან ცუდი, მაგრამ კარგად თამაშობს. ეს ტროსარდი და სამწუხაროდ მოჩაფე ფრე უფრო სწორად. რა თამაში მიმდინარეობდა? გამიტანა, გავუტანდი, გამიტანა და გავუტანდი და სამწუხაროდ ფრე დასრულდა. ეს დროგბამ რა გააკეთა ბიჭო? ჰა? რა გააკეთა? მოკლედ, აქ სრულდება ვიდეო. ბოდიშით მეგობრებო, დროგბამ ვერ გაიტანა და ვერ დავაქამბექეთ. ამიტომაც შემდეგი ვიდეო იქნება ხვალე ან ზეგე. მოკლედ, გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო, გადააზიარეთ, რომ ბევრმა ადამიანმა ნახოს და ბის, წავედით.